მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ვიწყებთ ახალ სამუშაო დღეს და მართლა ძალიან ზოგად საკაცობრიო თემით. რაში გვჭირდება ფული, რა არის რეალურად მისი დანიშნულება და რა გვიშლის ხელს, რომ მეტი გამოვიმუშაოთ. Ერთი შეხედვით ძალიან ჰიპოთეტურად ჟღერს ეს ყოველივე, მაგრამ ჩვენი სტუმარი დაგვერწმუნება, რომ არსებობს გარკვეული ტექნიკები, რომელიც მეტად დაგვაფიქრებს იმაზე, თუ როგორ შეგვიძლია გავაუმჯობესოთ ჩვენი დამოკიდებულება ფულთან. მე ვაღიარებ, რომ შესაძლებელი მაქვს ეს დამოკიდებულება და მგონია, რომ უფრო ეფექტიანად, უფრო სასარგებლოდ და ჩემთვის უფრო სასიამოვნოდ შემიძლია გამოვიყენო ეს ქაღალდი, რომელსაც ჰქვია ფული. ხო? მე არ ვიცი, შესაძლებელი მაქვს თუ არა, ზოგად არც დამოკიდებულებაზე მიფიქრი არასოდეს, რანაირი მაქვს მე ფულთან, უბრალოდ ვიცი, რომ უნდა გქონდეს იმისათვის, რომ რაღაცნაირი ერთგვარი სიმშვიდე გამაჩნდეს ცხოვრებაში. Da, დანარჩენი აი გამოიკვეთება ალბათ ჩვენი საუბრის ბოლოს, რა გვაქვს შესაძლებელი და რაზე გვაქვს სამუშაო. Ყველას ერთად, თქვენს მაყურებლებს და ჩვენს წამყვანებს. ამისათვის კი გვყავს სტუმარი. Წარადგინეთ სტუმარი და მერე ვიტყვი ჩემს დამოკიდებულებას ამ საკითხთან. ფსიქოთერაპევტი ილია ნიკაჭაძე არის ჩვენთან სტუმრად. ილიას ბევრჯერ აქვს ონლაინ სივრცეშიც და ისედაც ადამიანებთან ურთიერთობა სწორედ ფულთან დაკავშირებით და ძალიან საინტერესო სავარჯიშოებსაც შემოგვთავაზებს დღეს. ესე იგი ფოლის, ანუ ფული ლათინურად, რომელიც ტომარას ნიშნავს, ხო? ჯერ კიდე ოდითგან მოსდევს კაცობრიობას განსაკუთრებული დამოკიდებულება, იყო ბარტერი, შემდეგ ბევრი რაღაცეების გამო გართულდა ბარტერი, მძიმე იყო ოქროს მონეტების გადატანა, შეგაჩნდა ბანკები და ბოლო-ბოლო ადამიანები მივიდნენ ეხლა ეს გრძელი ისტორია. ჯერ ქვები ყოფილა, სოფიკო, დიდი ლოდები. ხო, და ამიტომ მერე უკვე გაჩნდა ქაღალდის ფული. ყველა ადამიანს თავის დამოკიდებულება აქვს. ვირტუალური. ახალ უკვე ვირტუალური მართალი ხარ თიკა. ხო, აი მივედით ბარტერიდან ვირტუალურ ფულამდე, ანუ მაინც ვისეგონე 10 და 15 წლის წინ, რომ ვირტუალური ვალუტა იარსებებდა და ბიტკოინი და ამის დანარჩენ. რა არის ფული? მოდი მოგესალმებით პირველ რიგში. აი ამით უნდა დავიწყოთ ჯერ, რა არის ფული? რომ სწორი დამოკიდებულება გქონდეს ფულის მიმართ. ფული არის განივთებული შრომა, მეგობრებო. აი წარმოიდგინეთ ეხა თქვენ მთელი დღის განმავლობაში რამდენი იფიქრეთ, რამდენი ისაუბრეთ, რამდენი ემოცია განიცადეთ, რამდენი მცდელობა გქონდათ, რამდენი მისწრაფება გქონდათ, რამდენი დაბრკოლება გადალახეთ. აი ეს ყველაფერი რომ გადავიტანოთ ქაღალდზე. მონეტიზაცია. კონვერტიროთ. კონვერტაცია გაუკეთოს, სწორი ტერმინია. აი ეს არის ფული. აი ხა დაფიქრდით, მეგობრებო, როგორ შეიძლება ფულის მიმართ გქონდეს ნეგატიური დამოკიდებულება, როდესაც ის არის უბრალოდ ჩვენი კონვერტირებული შრომა. მაშინ მაინც რატომ შობლის ფულს ხო? კი, მოდი ვიტყვი, რომ უმთავრესი, პირველესი მიზეზი, რაც აფერხებს იმას, რომ ფული გქონდეს, ეს არის ფულის მიმართ ნეგატიური დამოკიდებულება. ხო გაგიგიათ, რომ ფული ბოროტება, ფული აფუჭებს, ხელის ჭუჭყია, კიდევ დამეხმარეთ. როგორი ტერმინი? აი ეს არის საბჭოთა განსაზღვრება. მე ვარ საბჭოთა დამოკიდებულება. იმ დროს დავიბადე, ნუ ჩემი ბრალი არ არის ხა, ხო, რომ ასე დავიბადე. მაშინ ასე ასწავლიდნენ, რომ აი სირცხვილია, ბევრი ფული არ უნდა გქონდეს. ის კი არ იყო განსაზღვრება, რომ შენი შრომით შეიძლება მოიპოვო ბევრი ფული და გქონდეს შესაბამისი ანაზღაურება. განსაზღვრული ხელფასი იყო ყველასთვის. ვინც ასწავლიდა, იმას ბევრი ფული ქონდა, ოღონდ. ვინც რა? ფულის არ ვარ გადაცუდია, ვინც ასწავლიდა, იმას ქონდა. აი ეს არის პირველი თემა და ეს არის პირველი შეცდომა ალბათ. სწორი, ანუ საბჭოთა საფუძველი აქვს ამას და მოგყვება ესე ვთქვათ, ნახეთ, აი შობლიდან შვილზე გადადის ფულის მიმართ ნეგატიური დამოკიდებულება და აი წარმოიდგინეთ, მეგობრებო, რომ ფული არის თქვენი სტუმარი. სტუმარი? სტუმარი. და სტუმარზე გაქვს ნეგატიური დამოკიდება. აი რომელიმე მიხვალ სტუმრად მასთან, ვინც ფიქრობს, რომ შენ ხარ ბოროტება, რომ შენ შეგძლია მისი გაფუჭება, რომ შენ ხარ ჭუჭყი და უბედურება და ათასი საშინელი. მიხვალ სტუმრად მასთან. არა, ფულო მიყარხარ, მოდი ჩემთან, კარგი ხარ. კარგი ხარ, ძალიან კარგი ხარ. მომწონს ჩვენიერი. შევხედოთ, მოდი ფულს გადავდი. მანდარი, მანდარი. მე მაინც მგონია, რომ ფული კიდევ ამ ყველაფერთან ერთად, რაზეც თქვენ, რა თქვენ ახლა ბძანეთ, არის მაინც ღირებულებები. არა, იმიტომ რომ ჩვენზეა ეს დამოკიდებული. Ну, ახლა უსინდისობა ყველგან არის, ეს კიდე ცალკე თემაა, დიდ ფულს რა მოაქვს და რა ვალდებულებებს აჩენს და რა ამბიციებს აჩენს, მაგრამ ჩემთვის მაინც
Are რაღაც ღირებულებების და რაღაც ღირსების ნაწილიც ფული არ არის ასე? Ფული არის, ფული არის ქაღალდი, მხოლოდ და მხოლოდ. Ჩვენ რამ მნიშვნელობასაც მივანიჭებთ მას, ის მნიშვნელობა იქნება. Ანუ ჩვენ თუ მასში ჩავდებთ მნიშვნელობას, რომ ეს არის ღირსების საგანი, მას ექნება ხო თქვენთვის ექნება ეს მნიშვნელობა. Ეხა დააკვირდით, რომ ჩვენ ისეთი მნიშვნელობა უნდა ჩავდოთ მასში, რომელიც მასთან ურთიერთობას გაგვიადვილებს, რომელიც მასთან ურთიერთობას უფრო ხელმისაწვდომს გახდეს. Როგორ? აი გვასწავლეთ. Negativuri წარმოდგენები უნდა მოვშალოთ პირველ რიგში. Ვიპოვოთ საფუძველი. Ჭირდება. Კი ბატონო, ვიპოვოთ საფუძველი იმისა, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ ფული და ჩვენივრად ცხოვრობენ, კარგები არიან, კეთილები, ეკოლოგიურები არიან, არავის არ აზიანებენ, არავის კივილს არ აყენებენ. ეხმარებიან ადამიანებს. ეხმარებიან ადამიანებს. ეხდენენ, ესეთ ნათქვამს, იხდენენ ფულს. კი, კი, კი. ანუ იპოვეთ პოზიტიური მაგალითები, როგორ შეცვალა უკეთესობისკენ ფულმა ადამიანის ცხოვრება. Და არა უარყოფით. Და არა უარყოფით. რატომ? იმიტომ რომ დააკვირდით მეგობრებო, როგორ წესი ფული გვეხმარება ჩვენი შინაგანი პოტენციალის გამოვლენაში. ანუ ჩვენ თუ ართ მიგრეკი რაღაცა ნეგატიურისკენ, ფული უბრალოდ გასახანს გვაძლევს, ფული უბრალოდ ტრამპლინია ამისთვის. რაც იმას ნიშნავს, რომ ფულმა კი არ გააფუჭა, მას ჰქონდა ეს ისედაც უბრალოდ გასახანი მისაფულო. Ანუ ეგრეთ წოდებულ გამრავლებას აკეთებს იმ შინაგანი მდგომარეობის, რაც ჩვენ გვაქვს ფული. ეს ერთი მიზეზია, მოვშალოთ ნეგატიური წარმოდგენები ფულზე. Ანუ პირველი ჩვენი აღქმა ფულის, ეს არის პირველი ნაბიჯი. მეორე მიზეზი და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ვიპოვოთ მნიშვნელობა. ფლისთვის გვჭირდება ეს ფული. ხორთა წერგვანც დაფაზე. კარგი ასე, რა თქმა უნდა, მოდი ბოლოს შევაჭამოთ ხო, იმიტომ რომ სამი ძირითადი პუნქტი გვაქვს და ასე ვთქვათ შევკრათ. Ანუ რაში გჭირდებათ ფული, მეგობრებო? ნახეთ, ფსიქიკა არის არმაცი. ის არაფერს არ გააკეთებს, თუ არ დაინახა მნიშვნელობა ამის. ნახეთ, ფული ხარ განმთავრებული შრომა. თუ გინდა მეტი ფული, ან ხარისხობრივად ზდის შრომას, ან თვისებრივად. ნახეთ, იმისთვის რომ თვისებრივად გაზარდო ფული, ფსიქიკამ უნდა გამოგიყოს ენერგია, რომ შენ გქონდეს მეტი, როგორ ვქვათ, აზროვნების უნარი, მეტი კრეატიულობა, მეტი პოტენციალის დანახვის უნარი, მეტი რესურსის დანახვის უნარი და ეს უნდა გამოყოს ფსიქიკაში. აი, ხალხური გამოთქმაც არის მიდექი, მოდექი, ხო? ძალიან კარგი გამოთქმა. გაინ მეტად ამოძრა. ყველასა, იმიტომ რომ ხომ ვიღაცას აა კრეატიული გონება და ასე შემოქმედებითი მრავალფეროვნების იცი რა არის ნიჭი, ყველა სხვადასხვა გვაქვს. უბრალოდ იმისთვის, რომ ეს ნიჭი გავხსნათ, ფსიქიკამ უნდა მოგცეს წვდომა ამაზე და ფსიქიკა წვდომას გვაძლევს, თუ მას დავარწმუნებთ. აი, ინვესტორია ფსიქიკა. ინვესტორი უბრალოდ ხარ მოგცემს რაღაცა, შენ ის უნდა დაარწმუნო, რომ ამაში გჭირდება, ამდენი გჭირდება. ანალოგიურად ფსიქიკას უნდა დაარწმუნო, რომ ეს შენს მოთხოვნილებებთან არის რეზონანსში. მით ერთ პატარა ექსპერიმენტი შემოგთავაზოთ ახლა. ხო, აბა ექსპერიმენტი რა უთხრა. შენ გჭირდება ფული, შენ არა ყოფნის. რაში გჭირდება? მოდი ეს გავიკეთო. ეს უნდა გავუკეთო. სხვათაშორის, აი, ყველა ცნობილი მილიონერი ბიოგრაფიაში არის ესეთი მომენტები, რომ აი თქვენ ახლა რაც თქვით, მე უნდა ვიშოვ 1 მილიონი რაღაც 2 წელიწადში პირობითად ვაგო. მიზანი და შემდეგ სვლა ამ მიზნისაკენ და 90% ამართლებდა. რა თქმა უნდა, მათ ცნობიერებული აქვს რაში ჭირდება. კი ბატონო. ანუ ისინი აკავშირებენ საკუთარ მოთხოვნილებებთან და საჭიროებებთან ფულს. ექსპერიმენტს რაც შეეხება, მოდი ეს რაღაცა გავაკეთოთ. მინდა რომ გახვიდეთ თქვენს ფუნდამენტურ საჭიროებებს. ამისთვის თვალები უნდა ახუჭოთ უბრალოდ. გავაკეთოთ ხო ესე? კი ბატონო. აბა ვიზი დავეხამე. მოხერხებულად. გავხუჭე. მოკალათით, კომფორტულად. შეიძლება იგრძნოთ როგორ სიხარ სავარძელზე. იგრძნოთ ფეხები, იგრძნოთ ტანი. და როდესაც მზად იქნებით, წარმოიდგინეთ კომფორტული მდგომარეობა. მდგომარეობა, სადაც ძალიან კარგად გრძნობთ თავს. წარმოიდგინეთ იმ გარემოში, რომელიც გარემოს თქვენთვის სასურველი. ბუნება, სახლი, სხვა, ის რაც გაგიხარდეთ. ახლა კი დააკვირდით, რა განცდას იწვევს თქვენში ეს მდგომარეობა. შეიძლება ეს არის სიმშვიდის და ჰარმონიის, შეიძლება ეს არის დაცულობის მდგომარეობა. შეიძლება ეს არის მდგომარეობა, სადაც აღიარებული და დაფასებულები ხართ. შეიძლება ადამიანებიც იყვნენ თქვენს წარმოდგენაში. დააკვირდით, რა დამოკიდებულებას გრძნობთ მათგან. როგორ გექცევიან, როგორ გეპყრობიან. როგორ კონტაქტობთ ერთმანეთში. დაუთმეთ ამას იმდენი დრო, ამდენიც გჭირდებათ.
როდესაც იკრცნობთ, რომ ეს მდგომარეობა კარგად დაიმახსოვრეთ, ეგიძლიათ რომ გაახილოთ თვალები და დაბრუნდეთ უკან. Მე თვალგახელის მეჩემნია წარმოვიდგინო. Au, cargi, cit rato, e cargi. Poți să zici, are cerni comare opa, dar mereu a caușire puti am ascult. Me, caușire, e ha beuri rameta, e rocet cuit sit cu aghiare, ba. Ce-mi tu i-su pro amestut olde, ba. Ogo, aghiare, ba, ragat, sahal hoda, gildog, iara, voscari, magalitat. Arame disrom, ai es puli romosat sme, გამოვი მუშავებ, მე ამას ვიმსახურებ. Და ვიმსახურებ უფრო მეტსაც, რატომაც არა და მე მეტი პოტენციალი მაქვს. Ანუ მე ეს შეგრძნება დაჯერებულობის ზრდის საფუძველია. ზუსტად ეს გახდა, ხო? თქვენთან დაიღოთ. Მე ჩემ დამეუფლა უდარდელობის განცდა. რაღაცა მოშვების და რომ უფლებას მისცემ თავს, რომ უბრალოდ წამოწვე, როგორ ვთქვა, აი რაღაცნაირად. Ცოტა ლაქშერი გარემო კი იყო ეს. Მარაც აღმოსოლის უფლება მიდრულად. Ოღონ მარტო ვიყავი. Არ ვიცი ეს დეტალები რამდენად მნიშვნელოვანია თუ არ არის. Აი რაღაცა უფლება რომ მოვდუნდე და არაფერი არ ვაკეთო. Აი რაღაცა ესეთი შექმნა მქონდა. კი. ესეთ გამოთქმა არის რომ ფული მჭირდება იმის რომ ფულზე არ ვიფიქრო. Ანუ ეს ჩემი მე მესადაგება. Არის კავშირში რომ აი არ ვიდარდო ყოველდღიურ რაღაცებს. ხო, რომ არ ვინერვიულო მის გარეშე ყოფნა. ამ დასვენებისთვის ფული რომ ვისესხე, აი ეგრო არა გაქვს რა, რაღაცა რომ და ხვალ რო რაღაც გადასახადი არ გიწევს და ზეგრო სადარდებელი არ გაქვს დაუშვას სწავლის. აი ზუსტად ეგ წარმოვიდგინე. ყველა კრედიტი დაფარული მაქვს სიმშვიდეში, ვარ სადღაც კარტხასტუმროში და მე ვერთმე ყავას. აი დაახლოებით ეს სიმშვიდე ერთის. დაპირის მეგობრებო, ჩვენ ახლა გავედით იმ საჭიროებებზე რაც გაქვს. Ეხლა მნიშვნელოვანია რომ ამ საჭიროებებთან გავლიკოთ ფული. Რამდენი გჭირდებათ ფული იმისთვის რომ აი ეს ყველაფერი მიიღოთ რაც ახლა წარმოიდგინეთ. ზუსტი ციფრი გვინდა. ზუსტი ციფრი გჭირდება ან თვეებზე ან წლებზე გადანაწილებული. Გვანთა დილას რომ დააცემინე და თანხა გისურვი არ ვიტყვე ხა რამდენს და ეგ არ მყოფნისო. გახსოვს იმაზე მეტი უნდა ჩაიფიქრო. ახლა შემდეგი ეტაპი. ხობრიოთ არ ვიცი ამგანსაც რავადით შევინარჩუნე რომ რაღაც კონკრეტული თანხი და ამიტომ გავიდეთ თანხაზე. აი მაგალითად რამდენი გვაქვს? გვაქვს თვეში ვიორდეთ 5000 ლარი შემიროთ. ხო აი როგორ ხარჯა 5000 ლარს იმისთვის რა ეს ყველაფერი მივიღო, რაც ახლა წარმოიდგინეთ. აჰა, ეს არის შემდეგი ნაბიჯი. როგორ ხარჯავ ეგ ისე? აი ამ მიზნისთვის. აი ამ კონდიციამდე როგორ მივდივარ, ხო შინაგან ამ მდგომარეობაში. ნახე ახლა ინვესტორი. და რა კონკრეტული ციფრი წარმოვიდგინე? ანუ რა თქმა უნდა კონკრეტული. ანუ ბატონელი, ესე იგი ჩემი მიზანია რომ ეს სიმშვიდე მოვიდე. რა თქმა უნდა. ოღონდ ამ ჩემი შემოსავლი და არა ის რომ ზეგ თუ 10 წლის მერე რომ დავმშვიდე, ეგ არ არის ჩემი. დღესვე, ხვალვე რომ კონდე. აი ნახეთ ინვესტორი, ჩვენ მივეთ ინვესტორს ვეუბნებით რომ ჭირდება ამდენი თანხა, იმიტომ რომ ვიყო მშვიდად და არ ვიდარდო არაფერი. Unda თქვა ხმამაღლა ერთთან, ხა? ა არ არის აუცილებელი შეგიძლიათ კომპიუტერსაურა დაიწყოთ. მე იცი რა მაქვს კიდე. ვაცა სანამ ფიქრობენ, ბოდი, შეიძლება დაფასეთ დავწერო. აკი, ეს სამი პუნქტი დამავიწყდა უკვე. აბა გამახსენეთ. პირველი პუნქტი ეს არის რა ფორმა. ცითლა ჩავაც, მაგასაც აქ მნიშვნელობა. ა ციტელი მოვიზიდოთ. რომელიც მოუხდება, მოდი სანამ. კარგი, სათაური რა არის? როგორ რა გვიშლის ხელს ფული შევნოთ? ან როგორ ვიშავოთ? როგორ ვიშავნოთ ფული? ბატონელი, აი ბავშვობის რაღაცები ახსენეთ და ერთგვარად ფული შიში არის ჩემში ჩადებული. თითქოს აი ბერფულს მოაქვს ბევრი პრობლემები. აი ეს არის პირველი პუნქტი ზუსტად, ნეგატიური დამოკიდებულება ფულზე. ეს მოვიშორო ესე. რა თქმა უნდა, გადავიდეთ პოზიტივში, რომ ფულს არ მოაქვს პრობლემა, ფული აგვარებს პრობლემას. აგვარებს. პირველი, რა იყო, დამავიწყდა. ფულის მიმართ ნეგატიური წარმოდგენა. მე და სოფიას გვისაუბრე და ბევრის ყოველთვის ის ამაკ ვერც ვოცნებო ბევრულზე. ნეგატიური და მოითხოვო რომ ნაკლები მოგეცეს, ეგეც არის. მოდი დავწერო. ნეგატიური პირ პოზიტიური დამოკიდებულება უნდა იყოს. არის სათაური, მაშინ პოზიტიური. პოზიტიური დამოკიდება. ნახეთ, ანუ თქვენ ბევრი კი არ გჭირდებათ. თქვენ გჭირდებათ იმდენი, რამდენიც აი იმას მოგცემ, რაც აბსოლუტურად დაინახეთ და რაც იქცენ. ანუ როდესაც თქვენ ამბობთ ბევრი ფსიქიკა ვერ ცნობს ამ ციფრს. ნართალია, იმიტომ რომ არის ის რა შეჭirdება, ხო? და შფოთს იწევს ეს შენში, იმიტომ რომ ვიცი კი, მაგრამ ეს რა სასწავიღო, რა უყო. მაგრამ თუ ფორმულირება ასეთია, რომ მე მჭირდება X თანხა, იმიტომ რომ X თანხა შეუძლია, რომ მე სიმშვიდის მდგომარეობაში გადამიყვანოს და მომაშორო სადარდებელი, სანერვიულო და სტრესის წყაროები. ფსიქიკის ეს უკვე ნაცნობია. ის გაძლევს ენერგიას, შენ გეხსნება ახალი პოტენციალი. დიახ. ახალი პოტენციალის გახსნა ნიშნავს იმას, რომ გარემოც გრძნობს ამას.
Da, ისეთი ადამიანები მოდიან, ვინც სინქრონში შევაშენ ამ პოტენციალთან და თქვენ კოლაბორაციაში შეძლებთ რომ იმდენი თანხა გამოიმუშაოს ზუსტად რამდენი სჭირდება. Შემდეგი პუნქტი რა იყო? Შემდეგი პუნქტი ეს არის რაში მჭირდება. Ჩემს რა საჭიროებებს შეესაბამება და აკმაყოფილება. Დღესვე მივიღო ეს მდგომარეობა, ეს დამჭირდება. Მაგრამ ბატონი გააზრება და დღესვე ეს განცდა რომ დამეუფლებ. ღმერთო მიშველეო და შენცხელი გაანძრიო და აი ესიც არის. Ამას სჭირდება შრომა, ესე არ არის დავზდებიო წმობა. Amasta da kasi magas khasi ara ako pirigit chen ari shromis surveli modis tavis tavat nakhet kho amas moqveba ases stori formulireba nakhet psikikaro energias gazelob shen sakutar tavshi gznob sisavset ai kho koniat mgomareoba ro nakatshi khart ai energiis did tsqaros gznob shen tavshi romelits pirdapir mimartulia ragat sakmisken da amas ise msubokat da tavisuplat aketeb rannair diskomforts da dazabulobas ar gznob entuziast ro vezakhit ratkma unda stored ai am მდგომარეობით იქმნება ხარისხიანი პროდუქტი, რომელსაც შემდეგ ფული მოაქვს. მესამე? მესამე არის ზუსტად რამდენი გჭირდება. აუ, რა მაგარია. თქვენ წელი შეგვიძლია მივაწეროთ, იმიტომ რომ შეიძლება იყოს ერთჯერადად რო დავუშვათ 8000 დოლარი გჭირდება მანქანისთვის. მე მაქვს ერთი კითხვა. აი, ესე შემიძლია ხშირ-ხშირად დავა კითხვა ჩემთავს რა მომავალი საჭიროებების და გეგმების. აი, წარმოიდგინე რამდენი ფული ხშირება, შენ მიდიხარ ინვესტორთან, შენ ფსიქიკასთან და მას არწმუნებ რომ მან გამოგიყოს რესურსი ამისთვის. Mă mai pus ce kitva, ra, bolos, cu drăguțam de ba, tora dropulia, da. Aista. Ai, am tehnica bisgatualist cinebit, am meti picrit, tu am meti, am o triale, bit am damok ide bule, ba bis, ai da, hobit, am de ni procente ce uzli, ai da, mi-e ca un job estos. Tavis finanțuri și asta zile. Am de procente ce uzli. Da, cine risc cu asta, mi Tu și înghinda mancana, da, îți armoid ginero mancana, romeli ce înfisa aris rahiare, viscaro, îmi dor dagina ce s-a mahal, chip și tot cu ura magari de pie. Și în un job se zustă din 9% am de înșire mancana. Ot nahe calvinke, ai am surat, tandro me da pase pe suihe pacheta. Psihic am țamoi cu energie, și înca chex nahali arialebi. Ahali resurse, și în mușau cu prona copiere, deși în mușau au lizi de bada, de dolop s-a apălat manca. Am tăiat. Ia că te zic să concentrezi pe picrit. Mere sura, ca să vei gătebi cu teba, heda, auțile, bă, ce manca la sui, dira, marc, ați mânt, sunt sui, sine, uhte, bă, picrit, bă, tu acam de la tu am uhte, bă, ești manca nebidei, ho, automatul, tu e nică, e ca da, e scopa. Mă cred, mă gobre, bă, ce ni am, ca da, ce mi se amnat, ili smizani, coram, metat, dau picrit, buli, avit, pul zero, melit, ce ni scos și aris, carco, ulis, așoale, bă, tundat, metat, garmitare, bistuis. Ara aș mișcă la ba, am șemt cu avașii. Ram, ram dense, aris. Sau bari, imediat dacă ești Tu șeile, ba. Tot așa și vizi că training maraton, să mai lăsăm alt plus echipa, să dați ucre exis, exis și așa, în tormeti saat, să am luat filmul și au tamte. Mă sunt mintea, o să am eu dacă pati. Și eu mă glob, am. Hei, da, ro, este motivire, bule, bihat, da. Vidi, mă glob, am. Ne pit, fi crebi, tu că ni. E bata, nu? Ha, drog, conda, da, imediat, o promet să dați și vizi. Ce a fost, ro, o să dați cel meti drog, wow, sic, da. Da, o să dați cel meti at gazlire, bule, pe crebi, mi s-a rămovit, o ti, sunt cu inta. Mă glob, mai înșroma, Puli gone brivish roma, ai es rat stres vistaulet, amas da mate buli sheni shroma, da shromit qualaperis qualaperis miqtseva sheidzia.